გადაცემის შემდეგ რუბრიკა ტრადიციულად საქართველოს პრეზიდენტის თავგადასავლებს ეძღვნება. ამბობენ, რომ ისტორია ორჯერ მეორდება. პირველად როგორც ტრაგედია, მეორედ როგორც ფარსი. დღეს ამაფორიზმის ჭეშმარიტების დამტკიცების საპატიო მისია საქართველოს პრეზიდენტმა იტვირთა. სულ რამდენიმე კვირის წინ დღემდე დაუდგენელმა ფოტოგრაფმა მიხეილ სააკაშვილს მილანში ფეშენებულ მაღაზიებში შოპინგისას იმ მომენტში წაასწრო, როდესაც თბილისში წვიმამ 5 ადამიანი დააღჭა. დღეს კი პრეზიდენტმა სააკაშვილმა სამეგრელოში წყალდიდობის გამო ბაქოში ვიზიტი სასწრაფოდ შეწყვიტა და დაზარალებულ რეგიონში სიამოვნებით პოზირებდა ვიდეო კამერების წინ. მოსახლეობა ცხადია ცოდვა, მაგრამ პრეზიდენტის დამსახურებით ვიდეო მხიარული გამოვიდა. მილანის ქუჩებში უფრო თავისუფლად მოძრაობდა.